დღევანდელი აქცია მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნის მოქალაქეებისთვის და მნიშვნელოვანია რომ ამ ადამიანებმა ანუ გულისხმობს საქართველოს მოქალაქეს დააფიქსიროს საკუთარი პოზიცია მათ შორის პრეზიდენტ სააკაშვილის თავისუფლებასთან დაკავშირებით იმიტომ რომ ის არის პოლიტიკური ტყვე მის საქმეს არაფერი საერთო არ აქვს სამართლებრივ ჩარჩოსთან და მარტივია ხო ცივილიზებულ სამყაროში არავინ არ აღიარებს მის ბრალს ну ту чавтли цивилизებულ სამყაროთ ოფიციალური მოსკოვია მხოლოდ ვინც ხელსაწერს მის ბრალდებაზე ბიძინა ივანიშვილის ღარიბაშვილის და რუსული რეჟიმის გარდა სხვა სოფლიოში დედამიწაზე არ მოიძებნება ქვეყანა რომელიც აღიარებს მის ბრალს და პრობლემას უქმნიდა სააკავშოს მაგალითად ქვეყანაში შესვლაზე ან ასე ვთქვათ აკავებდა მის ქვეყანაში და ასე შემდეგ ანუ ფაქტია რომ მის ბრალს არავინ არ აღიარებს ოფიციალური მოსკოვის გარდა ამიტომ მნიშვნელოვანია დღეს მათ შორის მის დაბადების დღეს სოლიდარული იყოს საქართველოს მოქალაქე და იმიტომ რომ სააკაშვილო ფაქტობრივად საკუთარი ჯანმრთელობა და სიცოცხლე გაწირა იმისთვის რომ ამ ქვეყანაში იყოს ცვლილებები დადგეს რუსთაველის გამზირზე და საკუთარი პროტესტი გააგროს როგორც ქვეყნის შიგნით ასევე ქვეყნის გარეთ ცივილიზებულ სამყაროს. თქვენი მოლოდინი როგორია? ბევრ ხალხს ელოდებით. დარწმუნებული ვარ 10000ობით ჩვენი თანამოქალაქე მოიყვნის თავს რომელიც გაბრაზებულია იმ მოქმედობაზე კორუფციაზე ქურდობაზე ეს ძარცვაზე რომელსაც ახორციელებს ქართული ოცნების ხელისუფლება ჩვენი მოქალაქეების მიმართ. შეიძლება სალონის განცხადებაზე შეხვედრები როგორ წარმოადგენენ ნაციონალურ მოძრაობას შერიგება და წინაპირობების გარეშე ყალებში შერიგება შეთანხმებას აქვს საკუთარი კონკრეტული საკითხები რომელიც არის გადასაჭრელი. პირველი პოლიტიკური დევნის შეწყვეტა და პოლიტიკური მძევლის ამ შემთხვევაში მიხეილ სააკაშვილის გათავისუფლება თავისუფალი სასამართლო რაზე ცივილიზებული სამყარო მიგვითითებს და ქვეყნის გარე და ქვეყნის შიგნით ქართული ოცნების გარდა ყველა შეთანხმებულია რომ ეს სასამართლო არ არის დემოკრატიული მათ შორის ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის განცხადებები გვახსოვს კანონმართველობასთან დაკავშირებით მესამე მნიშვნელოვანი საკითხი უკავშირდება დეპოლიტიზირებულ პროკურატურას და ძალოვან უწყებებს და მეოთხე საკითხი არის თავისუფალი არჩევნები ეს არის ეროვნული შერიგებაც ეროვნული თანხმობაც და ის საკითხები რომელიც ჭირდება ჩვენს მოქალაქეს იმისთვის რომ ახალ რეალობაში გავიგრძელოთ. სხვა შემთხვევაში პოლიტიკური კრიზისის დასრულება, პოლიტიკური მძევლები რომ გყავს ქვეყანაში, ფაქტობრივად შეუძლებელია. რა შეეხება ცხადია. ცხადია ყველა ამ თემასთან დაკავშირებით ნებისმიერი მოლაპარაკების ფარგლებში თუ ამის შესაძლებლობა გვექნება, რა თქმა უნდა, დავაფიქსირებ პოზიციას და ეს არ არის არანორმალური, ისო თავისუფალი სასამართლო უნდა ქონდეს, ისო პოლიტიკური პატრულები არ ყავდეს, ისო დეპოლიტიზირებული ძალოვანი უწყებები უნდა იყოს და ისო თავისუფალი არჩევნები უნდა ჩატარდეს. ამაზე ვფიქრობ, რომ ყველა ნორმალური ადამიანის და პოლიტიკოსის დათანხმდება. რაც შეეხება თემურ ალაზანიას განცხადებით, რომ ნაციონალური მოძრაობა შეუძლებელს არაკეთებს მიხეილ სააკაშვილისთვის. აი თქვენ როგორ გაიგეთ ეს მისიის ნაცვლად? ალასანიამ თქვა რომ შეაძლებს. კიდევ თქვა რა მაქციით მას მიასწრებს. თემურ ალასანიამ გარკვეული თქვა რომ შეაძლებს ყველაფერს აკეთებს ნაციონალურ მოძრაობა, ნუ ფაქტია რომ შეუძლებელს უნდა გავაკეთო და თუ გაინტერესებს ჩემი პირადი მოსაზრება, უკვე კმაყოფილი ვერ ვიქნები, მაგრამ სანამ პრეზიდენტ სააკაშვილი იქნება ტყვეობაში და მანამ სანამ ქართული ოცნება ძარცვავს ჩვენს მოქალაქეს, მეც უკმაყოფილო ვარ და მნიშვნელოვანია რომ ვიბრძოლოთ კიდევ უფრო თავგანწირვით იმისთვის რომ შედეგი დავდოთ მალე. თუ შედეგს მალე არ დავდებთ, ყოველდღურად მეც, თქვენც, თქვენს ირგვლივ, თქვენს ახლობლებსაც კიდევ უფრო გაუჭირდება და კიდევ უფრო მეტ სიდუხჭირეში მოვწოთ ცხოვრება.